არის ნამდვილი ქართველი გმირი, მე მას უს მადლობა გადაუხადო, ყველაფრისთვის მადლობა გადაუხადო, მის ოჯახს, მის მეგობრებს, ეს ჩვენ ივერის ოჯახს გადავეცით ბინა აქ სამხედრო დასახლებაში და ის გააგზელებს მსახურს ჩვენს სამხედრო ძალებში. ეს არის თითოული ჩვენთაგანისთვის სამაგალითო პიროვნება, რომელმაც ბოლო ორი წლის განმავლობაში რეაბილიტაციის პროცესში მართლაც გამოიჩინა ძლიერი ნებისყოფა და დღეს მზად არის კვლავ გააგრძელოს თავისი ქვეყნის სამსახური. მე ჩემ სამშობლოს მსახურები სრულად ანგარების კარისით არ მას არანაირ მოთინი, მაგრამ რადგან ასე თქვა ჩემ სახელმწიფო ჩემ სამშობლო ჩათვალა საჭიროდ რომ მე ეს და მიმეხო, ძალიან მადლობელი ვარ, ძალიან დახარებული ვარ და უფრო მეტ მოტივაციას და უფრო მეტ სტიმულს მადლობს იმისა, რომ მეტად დავიხარჯო, უფრო მეტი გავახდო, ვიდრე აქამდე ვაკეთებდი.